რატომ არ ვიცავთ ქუჩაზე გადასვლის წესებს, არც ქვეითად მოსიარულეები და არც მძღოლები საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის კვლევას აქვეყნებს და რეკომენდაციებსაც გვთავაზობს პრობლემის გადასაჭრელად. Კვლევის შედეგებს დღეს ჩვენს ეთერში გაგვაცნობენ ალიანსის დირექტორი მაია ქობელია და ასევე გამგეობის თავმჯდომარე ეკალალიაშვილი დილა მშვიდობისა. ასევე ჩვენთან არის ზებრა, რომელიც მოგვიწოდებს, რომ სწორად გადავიდეთ ზებრაზე ქვეითები და მძღოლებს დაუწყოთ აუცილებლად ქვეითად მოსიარულებს. დილა მშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ეკა, რატომ დადგა დღის წესრიგში, ნუ ეს ალბათ არც არის საკითხავი თემა, ამ კვლევის ჩატარება, რომელსაც საკმაოდ ისეთ სავალალო შედეგი აქვს და არასასიამოვნო, იმიტომ რომ სიკვდილიანობიდან 30% 2014 წელს მოდის ზუსტად ქვეითად მოსიარულეებზე. კი ბატონო, თუ ყოველდღიურ რეჟიმში ვხედავთ, როგორ მოძრაობენ ქვეითები და მძღოლები ჩვენს ქუჩებში და პრინციპში ორივე მხრიდან ხდება ორივე საგზაო მოძრაობის მონაწილის მხრიდან ხდება ძალიან ისეთი აშკარა დარღვევები. დაახლოებით ვიცოდით მიზეზები, რატო ხდება ეს, მაგრამ მაინც კვლევის საფუძველზე და ქვის მონაწილეების გამოკითხვის საფუძველზე გვინდა და დადასტურებულად გვეთქვა. და პრინციპში რაც კვლევამ გამოავლინა, ეს იყო ძირითადად ინფრასტრუქტურის პრობლემები ქვეითებისთვის, ის რომ არ არის ხელსაყრელი პირობები და უსაფრთხო გადაადგილების საშუალება ქუჩაში მოძრაობისას, არ არის კომფორტი მათთვის გადაადგილებლად, გულისხმობ მიწისქვეშა გადასასვლელებს, ზებრა გადასასვლელებს, მიწისზედა გადასასვლელებს. გარდა ამისა, ტროტუარები, რომლებიც პრაქტიკულად დაკავებულია და ოკუპირებულია ავტომობილების მიერ, აქედან გამომდინარე ჩვენს ქვეითებს უწევთ და არღვიან საგზაო მოძრაობის წესები. თუმცა, გარდა ინფრასტრუქტურისა, ასევე არის კანონმდებლობის პრობლემა, აღსრულების, ადმინისტრირების პრობლემა, რაც პრაქტიკულად არ უწერენ ჯარიმებს და შესაბამისად არ უწერენ, ან ის შემთხვევაში თქვა თუ უწერენ, ეს არ არის საკმარისი, თქვა თბილისის მოსახლეობისთვის. აი, ამაზე კვლევაში კითხვაც კიდევს, რამდენმა იცის თქვა ჯარიმის შესახებ, რამდენი უგულებელ ყოფს, როგორია ეს შედეგები და რამდენი აღიარებს, საინტერესოა ესეც, რომ არ ღოს ქუჩაში გადასვლის, ქუჩაზე გადასვლის წესებს. კი, ძალიან საინტერესო კითხვა არის და ნამდვილად საინტერესო შედეგებიც აჩვენა ამ კვლევამ. იმიტომ რომ ერთის მხრივ გამოკითხული დაახლოებით 12000 ქვეითიდან უმრავლესობა მიცის, რომ საფრთხეს უქმნის, როცა გადადის იქ, სადაც არ არის მოწესრიგებული ზებრა გადასასვლელი, მაგრამ როგორც უკვე ეკამაღნიშნა, ის ძირითადი პრობლემებია ინფრასტრუქტურა და ჯარიმები, არამკაცრი, თქვათ, ლიბერალური ჯარიმები და მძღოლების შემთხვევაში კიდევ უფრო საინტერესო სურათი გვაქვს. გამოკითხული 7000, დაახლოებით 8000, 7720, თორსტები 50 მძღოლის აღწერილი მძღოლების უმრავლესობა, ანუ 95% ამბობს, რომ იცის, რომ საფრთხეს უქმნის, როდესაც შუქნიშნით არ რეგულირებულ ზებრა გადასასვლელზე არ უთმობს გზას ქვეითს, მაშინ როცა ის რა თქმა უნდა არის ქვეითის გზა, ზებრა გადასასვლელი, ზებრა დამეთანხმება. 76% ამ დაკვირვების შედეგად, კვლევის შედეგად არ უყვებს, რეალურად არ უყვებს, ხოლო 87% ამბობს, რომ არასოდეს არ არღოს, გულისხმობ მძღოლებთან ინტერვიუებს. ანუ გამოდის, რომ ეს 87% იტყუება, იმიტომ რომ დაკვირვებით 76% ამ მე მაქვს არის ასევე ბუკლეტი საგზაო საფრთხეობა, სადაც ძალიან ნათლად ჩანს, რა ხდება ევროპაში და რა ხდება საქართველოში ზებრა გადასასვლელზე, როგორ უთმობენ იქ და როგორ არ უთმობენ აქ. ამ მიმართულებით თქვა, კი, ეს ვაღიარებთ ჩვენ, რომ არის ეს პრობლემა საქართველოში ზებრას უგულებელ ყოფა ხდება ქვეითის თუ მძღოლის მხრიდან. რა გზები შეიძლება არსებობდეს ამ ყოფის მოსაგვარებლად? უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი არის ჩვენს ცნობიერებაში ხელისუფლების მხრიდან იყოს გაცნობიერებული ის, რომ საგზაო საფრთხეობა არის მნიშვნელოვანი საკითხი და აქვე სტატისტიკას მოვიყვან დაახლოებით, თუ ევროპის მაგალითებს მოვიშველიებთ, 1 მილიონ ადამიანზე საქართველოში თუ იღუპება 33 ქვეითი, ფინეთის შემთხვევაში არის 5.7 ქვეითი, ანუ ფაქტიურად 7-ჯერ მეტი გვეღუპება ჩვენს ქვეყანაში, ვიდრე ვთქვათ ევროპის ერთ-ერთ დაახლოებით ჩვენი ტიპის ქვეყანაში. ეს ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ მისახედი არის ეს სფერო და ყოველდღიურად ჩვენ გვესმის საგზაო შემთხვევების შესახებ. ამიტომ მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხრიდან იყოს მიღებული ზომები პირველ რიგში. ასევე ცნობიერების ამაღლება უმნიშვნელოვანესია, მაგრამ თუ ხელშეწყობა არ იქნება ხელისუფლების მხრიდან, კანონმდებლობა. თუმცა ყველაზე უფრო მაინც ეშინიათ ჯარიმებს, როგორც ხდება სამ ჯარიმებს. ჯარიმები არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გამოცდილება, რაც კი არსებობს თუნდაც ევროპაში, იმისთვის რომ რაღაც მწყობრში ჩავდგეთ და გახდეთ კანონმორჩილები. ხო, ეს ამან მიიღოს უკვე ჩვევის ხასიათი და გაჩნდეს რაღაც იცოდე რომ ეს საკურველი ამბობენ რომ ევროსინი ევროპელები არიან, მაგრამ ევროპელებიც ადამიანები არიან და მათაც საიდანღაც დაიწყეს. თუმცა ღვედების თემა ამით აღმოიხრა ხო, დაწესდა ჯარიმები და რეალურად დღეს საქართველოს ყველა
Taunotet tkuen shekitkhs tu rogor unda gamostrodes es problema. Tvkat pirvel rikshi zalyan kargia ro tvkat tkueni eterit da utmet amas tvkat dilis eterit da zogadat utmoben utmos media, imetoro medias zalyan didi roli aqisria am sakitkhs mogvarebashi da tsnobirebis amaglebashi. Meore da zalyan mishnevani sakitkhi aris is rom es sva problemtan ertat adges rogor es dghis tsesrishi ese tvkat da ro agerebulitnas rogor erteti mtavari prioriteti. Zalyan khshira tsvsats tkuen gvaqs shekhodrebis svolesto samtavrobo strukturebtan ambobmen rom pirveli mishnevani sakartvelos aqs ეკონომიკური და სოციალური პრობლემები. Მაშინ, რა თქმა უნდა, საქართველოს მომრავი სოციალური და ეკონომიკური პრობლემები აქვს, ამაზე არავინ არ დაობს. მაგრამ თუ დავითვლით ჩვენ იმას, რომ ყოველ წელიწადში 500 ადამიანი იღუპება და 3000-მდე ადამიანი შავდება, დავითვლით ამის უკან რამდენი ადამიანი დგას. ეს ადამიანები ხო ქვეყნის ანუ საზოგადოების ნაწილია. ისინი შეიძლება ყოფილიყვნენ არ ვიცი, ჟურნალისტები, სკოლის მასწავლებლები, ექიმები, ასე შემდეგ. ეს პირველი, რომ სიცოცხლე უმნიშვნელოვანესია და ფასდაუდებელია. მეორე, ამის ეკონომიკურად გამოანგარიშება გონივლად ძალიან ადვილად არის შესაძლებელი, რასაც ევროკავშირი და ევროპის ქვეყნები ამას აკეთებენ. ანუ რამდენი უშდება ზარალი, მანქანების რაოდენობა დაზღვევა, სახელმწიფო ხო ეს ყველაფერი, ანუ მაინც მივდივართ იქამდე, რომ ეს არის ეკონომიკური და სოციალური პრობლემა. ანუ ჩვენ იმას კი არ დავალოდოთ, როდის გამოსწორდება საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა, რომ გამოსწორდეს საგზაო უსაფრთხოება. არამედ პირიქით, გამოვასწოროთ საგზაო უსაფრთხოება, რადგანაც მოწესრიგებული საგზაო უსაფრთხოებას მიყვართ კონკრეტულ ეკონომიკურ შედეგებამდე. ყველა დაავადებას მიზეზი რატო არ ღვის, ხო? აი თუნდაც ფეხდგა, ამობენ რომ აი მოწყობელია. აი თუ არის სტანდარტი 200 მეტრში რომ უნდა იყოს თქვა ევროპაში აქ არის უფრო დიდი იცით რა რა თქმა უნდა ის სტანდარტები რომელიც თქვა ჩვენთან არის 300 მეტრიდან იწყება თქვა დისტანცია ზებრების დაშორების რაც არის საკმაოდ დიდი საკმაოდ შორი არის მაგრამ გარდა ამისა არის ასევე დახაზული ის გადასასვლელები რომლებიც პრაქტიკულად აღარ ჩანს უკვე ამიტომ ამის რაღაც ყურადღების მიქცევა და განახლება უმნიშვნელოვანესია და ხშირად როდესაც ვწღოლი ვარ კანონმორჩილი ქვეითები მოდიან ხომ ამ გადასასვლელთან და აი ესეთი თითქოს და დაჩაგრულებით განა როდის დაუთმობ გზას გელოდებიან და ძალიან სწრაფად გადადიან მე როდესაც უთმობ და ძალიან ცუდი გრძნობა რჩება იმისა რომ მათ არიციან თავისი უფლებები და არიციან რომ ეს მართლა მათი გადასასვლელია თითქოს რაღაცას გთხოვ ეს ძალიან ცუდი პოზიციაა იმიტომ რომ ქვეითი არის უპირატესი გზის მონაწილე ისინი არიან ყველაზე დაუცველები ამ შემთხვევაში და ეს აღიარებულია პრინციპში ამ სფეროში რომ ქვეითს უნდა მიენიჭოს უდიდესი უპირატესობა როგორც ქვეითს ასევე ველოსიპედის და მხოლოდ და მხოლოდ შემდეგ ველოსიპედის ველოსიპედს საერთოდ ტრანსპორტად არ აღიქოვენ, მოტოციკლებს ველოსიპედს არ უყურებენ. ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს რეალობაში პრაქტიკულად თუ ზიხარ რაც შეიძლება დიდ მანქანაზე ხარ უპირატეს მდგომარეობაში. ეს არ არის სწორი მიდგომა და ეს აუცილებელი ეს მენტალიტეტია ჩვენი ქართული, ეს აუცილებლად დაიმსხვრეს, მაგრამ და დავიწყოთ ამის დამსხვრევა, აუცილებლად დავიწყოთ, თითოეულმა ჩვენგანმა უნდა დაიწყოს, მაგრამ დღეს როდესაც უკვე საზოგადოებრივ ტრანსპორტზეც ვისაუბრებ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი წამახალისებელი ფაქტორი იმისა, რომ ჩვენნაირი მძღოლები გადმოვსხდეთ საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ძირითადი ფენა დღეს საშუალო და საშუალოზე დაბალიც, ახლა უფრო მაღალ შემოსავლიანზე არ ვსაუბრობ, ორიენტირებულია იქეთ, რომ იყიდოს ავტომობილი და ყოველდღიურ რეჟიმშიც გამოიყენოს. Ну, ამას კიდე უკვე სხვა პრობლემებამდე და გადაადგილების პრობლემამდე, საცობებამდე მივყავართ. გამონაბოლ ქვამდე და ეს კიდე დიდი ჯაჭვი არის, აღარ გავაგრძელებ. აქედან გამომდინარე, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება, ისე რომ თლიანი ქალაქი იყოს დაფარული და კომფორტული და უსაფრთხო იყოს იმით გზავრობა და დროულად მივიდეთაც და ვარი ერთიდან მეორე პუნქტამდე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს ეხება ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, თუმცა არის პრობლემები, რომლებიც ადგილობრივს ვეღარ ეხება და უნდა ავიდეს ცოტა უფრო მაღალ დონეზე. კი ბატონო. ეხლა ვხედავთ ზუსტად მიწისქვეშა გადასასვლელებს კადრში და ერთ-ერთი პუნქტი ესეც იყო ამ კვლევაში თქვა რატო არ სარგებლობენ მიწისქვეშა გადასასვლელით მაე ანუ აქ როგორ განაწილდა რა სასახელებენ ძირითადად მიზეზებად პირველი და უმნიშვნელოვანესი რაც რაც კვლევის შედეგებმა აჩვენა და რაც რაც შეურაგებელი თვალითაც ალბათ კარგად ჩანს ეს არის მოწესრიგებელი ინფრასტრუქტურა ჰიგიენური სიტუაცია რომელიც გამოსწორების შემთხვევაშიც კვლევაში იმ ქვეითებმა რომელთაც მონაწილეობა მიიღეს 12000 ქვეითმა თქვა რომ თუ იქნება მოწესრიგებელი ინფრასტრუქტურა რა თქმა უნდა ისინი შეიძლება მიწისქვეშა სხვადასხვა წინა შეკითხვა წინა თქვენს შეკითხვას შევეხები რატომ არ ღვევენ ასევე აქაც ჩვენი კვლევის შედეგები მაჩვენა რომ ქვეითების უმრავლესობა აღიარებს რომ თუ ის არ გადადის ებრა გარასაზღვრაზე არამარტო იმიტომ თქვა როგორც აღნიშნა რომ სიფრთხილე აქვს არამედ იცის რომ უმრავლესობა მძღოლებს ამ შეიძლება არ დაუთმოს აქედან მომდინარეობს ეს ფსიქოლოგი არამარტო ის არ იცის არამედ იცის მაგრამ რადგანაც შეიძლება რომ ურჩი მძღოლი იყოს რომელიც არ დაუთმოს და უკანა ან დაუთმოს და უკანა მანქანა უკანა მანქანა არ დაუთმოს აქ
გამომ დინარე ის უთხრდება საკუთარ სიცოცხლეს და მეორე ასევე ამასთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო შედეგი კვლევისა იყო ის რომ ისინი არ გადადიან ზებრა გარასასვლელზე იმიტომ რომ ვიციან რომ არ დაუთმოს მაინც თქვათ მძღოლი გზას და მძღოლებს ეს დავამატებ აი რატო არ უთმობენ ძირითადი ნაწილი ამბობს რომ თქვათ კი არა ამბობს ამბობენ რომ უთმობთ მაგრამ რეალურად დაკვირვების შედეგად აღმოჩნდა რომ არ უთმობენ და შემდეგ ის ნაწილი თქვათ ვინც გამოვიკითხეთ რატო არ უთმობენ პასუხი იყო ის რომ მეორე მძღოლი რომელიც უკან მოდის ეს აგრესიას გამოიწვევს და სამწუხაროდ დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმრები მადლობა ამ კვლევისთვის და ჩვენ იმას დავიტოვებთ რომ ძალიან მალე ეს ყველაფერი ისე დადგება დღის წესრიგში რომ მოგვარდეს და აღარ იყოს ნამდვილად ეს პრობლემა რომელიც მართლა ძალიან დიდია და ბევრს ადამიანს უქმნის საფრთხეს დაგემშთავებით საუკეთესო სურვილებით დილის გადაცემაში რეკლამის დრო ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით დროებით